მოგესალმები მეგობრებო, მე ვარ გიორგი ხინგავა, ვარ სმენა დაქვეითებული, ზოგჯერ მეტყველება მიჭის ასე თუ ისე, ვესწრები რომ ერთმანეთი გავუგო რასთან გვაქვს საქმეში და ასე შემდეგ. თემა ეხება სხვირის ტესტირება. კორონავირუსი დაკავშირებით. კარგი. მოდი ჯერ პირველ რიგში დავიწყო. სიზმარი ვნახე, სტალინი სოფელში ვიმყოფებოდი და სტალინი დავინახე ისეთ ფორმაშია სერიოზული გამოხედვა არ ვიცი ემოცია მქონდა რომ პირველად ნახე სტალინი ჩემს ცხოვრებაში ხო და სტალინი ესე იგი სოფელში რომ ვიმყოფებოდი და სტალინის უყურებდა ხედიდან იყურებოდა რა ხედიდან მე კიდე სტალინს უყურებდი და ემოცია მქონდა მეთქი ჩქარა ჭიქა ღვინო გამოჩნდა სადმე თქონდა შემოვტრიადი და გაჩნდა ჭიქა ღვინო ავიღე და მოვბრუნდა უჩვენებ სტალინი ღვინოს უჩვენებდა რაღაცი თქმა მინდოდა რა სტალინი ამ დროს ისეთი ფორმაში იყო უყურებდი და მე აი ესე უყურებდა და მოტრიალდა დავიდა პირდაპირ და დაჯდა მაგიდაზე სკამზე დაჯდა და სტალინი აიღო რაღაცა ჟურნალი დიდი და გადაშალა საინფორმაციო კითხულობდა და მე ვუყურებდი რა ხდება მეთქი და მე ამ დროს გამეღვიძა ეს რა თქმა უნდა მინიშნება არის და ამით ვსწავლობდი რამოდენიმე დღე ვარკვევდი რა თემაზე არის დაკავშირებული რა მინიშნებით არის და ამითი დატვირთვის ვსწავლობდი რა და უკვე გავერკვიე სად იყურება სტალინი და რა მინიშნებით არის ეს ესე იგი როგორც გითხარით სიზმარი ასე ყველაფერი დაიწყო ესე იგი სტალინმა ხედიდან იყურება საიდანაც იყურება ზუსტად იმ ადგილაზე ვიდექი, ოღონ მე სოფელში რო ჩავედი, იმ ადგილაზე ზუსტად ვიდექი და ვუყურებდი, დავაკვირდი და რას ვხედავ. ვხედავ ნავზის ხეს. რა მინიშნებით არის ნავზის ხე? ნავზის ხე არის სიმბოლურად, თქვენ ძალიან კარგად იცით, საახალწლო სიმბოლურად ახალი წელი რომ არის, ესე რომ აღნიშნავენ და ლამაზი შუქები და ვარსკვლავები და ფიქები და რაღაცა ხო? ასეთი გამოგონილი როგორც საახალწლოდ ასე და ამ ნავზის ხეს მინიშნებით გვიჩვენებ ის რომ ნავზის ხე არის რაღაცა ანუ თავზე არის ვარსკვლავი ენდა იმახსოვრეთ და მიხვდი რომ ეს სტალინის მისი დროშის სიმბოლო და შემდეგი ჟურნალი რო გადაშალა კითხულობდა ინფორმაცია და ესეც მივხვდი და ამას გეტყვი. ესე იგი აგიხსნის რა ეს ყველაფერი რატომ მოხდა ეს სიზმარი. ადრე წაკითხული მქონდა 1921 წლის ადრე ვიგონებდი მეთქი რამე ისეთი უნდა იყოს რაღაცა დაკავშირებული. გამიგე? და რას ნიშნავს ეს 1921 წლის? გეტყვით. კორონავირუსის თემაზე გარკვევით ინფორმაციას ვეძიეთ ყველაფერს ინფორმაცია რასაც მე ჩამაგონებ ისე რასაც ისე მპოვლობ მე და აი ამას ახლა აგიხსნი ამ წელს როგორ მოვიპოვე და რას ნიშნავს ეს ყველაფერი. ესე იგი დავუშვათ კორონავირუსი მოხდა 2019 წლის ჩინეთშიო დეკემბერში მოხდა კორონავირუსიო ესე
ლაპარაკობ მასე სოფლიო და ეს წელი დავიმახსოვრო 19-იანი. ეხლა შემდეგი გავიდა წელი, ანუ 2020 წელი, მე შემდეგი 2021 წელი ისევ არის, მაგრამ 2021 წელი თითქმის მთავრდება, ეს მე ვიცი, იმიტომ რომ გაშიფრული მაქვს ყველაფერი, ამოხსნილი მაქვს. 2021 ამ 30-იანი სიმბოლურად მივიღოთ და შევკრათ ერთად 19 და 21, ანუ 1921 წელი. ჩავწერე ინტერნეტში, ვიგონებდი მეთქი რამე უნდა ნიშნავდეს. რა მოხდა, საერთოს ისტორია რა. ჩავწერე 1921 წელი და ამომიგდო. რუსეთი და საქართველოს ომიო 1921 წელი. ეს იყო რუსეთის საბჭოთა ფედერაციული სოციალისტური რესპუბლიკა და საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა. ეს იყო ამ ისტორია და თქვენ უნდა იცოდეთ ამ ისტორია, აუცილებლად უნდა იცოდეთ რა ხდებოდა, რა მოხდა და ასე შემდეგ რა. მაგრამ ჩემთვის რაც მე ვიცით, ეს ინფორმაცია, როდესაც მიხეილ სააკაშვილმა პუტინისტის ბაზავს, ანუ რეალურად მიხეილ სააკაშვილი და პუტინის ომობს. ამისთვის ომობ. ასე იქცევიან. რუსეთიო, პუტინისტიო. ანუ 1921 წელს თვითონ ისტორია, ანუ რა არის იცი? გადაკოპირების თემა არის. მიხვდი? აი ძველებურად რას მოხდა და ისევე იგივე მეორდება თვითონ ამ წელს უნდა ემთხვეოდეს, რასაც მასონებმა აკეთებს ამის გეგმა. გადაკოპირებით. ანუ ძველი ისტორია და მეორედ კიდე გადაკოპირებული და იგივენაირად აკეთებს ამ ომით. მიხვდით? რუსეთის საქართველოს ომი 1921 წელი. რუსეთი და საქართველო, ანუ მიხეილ სააკაშვილი და პუტინისტი ომობს ამისთვის. ესე რომ ლაპარაკობენ პუტინიო, ესე რომ ლაპარაკობ, ასე და ასე შემდეგ. ეს ერთი. მეორე. სიზმარი ვნახე, შიშველი ვიყავი და ექი მიეჭირა ხელში სტიკერი 6 კუთხედიანით, ამოჭრილით, ნარინჯის ფერი ხან ყვითელი მიახლოებითი არის ეს ფერი და წერია პსრ. და ეს სტიკერი კერძში დამიკრეს სტიკერი. და ამ დროს გამეღვიძა სიზმარი რა. და დავიწყებთ ამ ინფორმაციის გარკვევაში. მე არ ვიცოდი რას ნიშნავდა პცრ. და ჩავწერე ინტერნეტში თურმე სხვიზე არის ტესტირება. ეს კორონავირუსით დაკავშირებით არის. და პცრ რას ნიშნავს? აი დაგიწერს ინგლისურად. ახლა ინგლისურად ვერ ვისაუბრებ. მიჭის. ამიტომ დაგიწერს ინგლისურად. და თქვენ შეგიძლია გადათარგმნოთ. ესე იგი, სხვირის ტესტირება და დავიწყებთ ამ ინფორმაციას. ესე იგი, რა თქმა უნდა, შევდივარ ვიკიპედიაში, ინგლისურად
ნათარგმნილი სხვირით და მოვზეპნოთ ვიკიპედიაში. აი მეგობრებო, თქვენ ხედავთ სურათს და თქვენ აი ახლა დააკვირდით. აი ახლა ფერების მიხედვით დააკვირდი აი ყვითლად არის შეღებილით. აქ წერია წარწერა ინგლისურად, შემდილი აქ თარგმნოთ. ეს არის ყნოსვის ლორწოვანი. და მოდი აი ამას დავაკვირდეთ ინგლისურის ნაწერის დავშალოთ ისეთი სიტყვა გაშიფრვას და აი ამას მივიღოთ სიტყვა ფაქტორი. ფაქტორი ნიშნავს ქართულად ქარხანა. ქარხანა ძალიან კარგად თითის რა მდგომარეობაში რა ხდება და ასე შემდეგ. ქარხანა სიმბოლურად ჩაკუჩით ან ურო, მაგრამ მე ასე მგონია რომ ჩაკუჩით უნდა იყოთ. როგორც არის ჩაკუჩით, როგორც ისე ამზადებთ უტყავთ და როგორც ისე ქარხნით ასე მუშაობენ ჩაკუჩით სიმბოლოდ. მიხდით? ხო და მე მივხვდით რომ SSSP ანუ ეს სიმბოლურად როგორც არის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირი. ანუ SSSP გულისხმობ და აი ასეთია მეგობრებო, ეს არის მასონური გეგმა. ოღონ გაფრთხილებთ საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირი, მაგათთან კავშირი არ არის. არანაირ არ შეიძლება უბრალოდ ეს მასონური ამ ისტორიის ამახინჯებს რეალურად. ყველა რეალურად ამახინჯებს ამ მასონებმა რომ შეეხო მისი ისტორიული საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირის ისტორიას ამახინჯებს. ძალიან ამახინჯებს. და ისიც დავამატებ პლუს ქრისტიანობის იგივენაირად ეგეს ამახინჯებს. ანუ საერთოდ ეს მასონური იდეებს იპარავს. ამით მოწყობილით ასე გეგმავე და დააბრალებს ეს ყველაფერი. გამიგეთ? აი ასეთი გეგმაა. ხო, და ეხლა გეტყვით საერთოდ ეს ყველაფერი რას ნიშნავს. აგიხსნით მეგობრებო. ეთი კიდე დავამატებ. ნამგალი მეგობრებო, ნამგალი ხორბლით არის. ჭრის ასე ნებისმიერი ბალახის სახით და ეთი რამე უნდა დაიმახსოვრო რომ მიხეილ სააკაშვილის რომელიც ნიკა გვარამიას გადაცემის უშვებასემაზე შექმნა ქერის უბანი. ეგ დაიმახსოვრე. ქერის უბანი. ხორბალი და ქერის განსხვავებული არის, მაგრამ იცოდეთ რომ ნამგალის ასე ჭრის ხოლმე ბალახოვანი. როგორც არის. მიხვდით? ამ ყველაფერის შინაარსით. დაიმახსოვრე ქერის უბანის ანიმაცია, რომელიც არის შექმნილი ნიკა გვარამის გადაცემიდან უშვებს. ეს პოლიტიკურის არის, მიხეილ სააკაშვილი და ბიზნესის თემატიკა და რაღაცა, რა თქმა უნდა, ეს ანიმაცია მასონური ეს არის დაპროგრამებული, რომ თითქოს არა ჩვეულებრივი ამბავი, მაგრამ ეს არის საიდუმლო ყველაფერი. გამიგე? სანამ იყო მიხეილ სააკაშვილი უკრაინაში და ამა უკვე სოდნა ყველაფერი მიიღო და ახლა მიხეილ სააკაშვილი უკვე ემზადები ამ ფორმაში და ჩამოდის საქართველოში. რა თქმა უნდა, უკვე საქართველოშია, ციხეშია და ამისთვის გამარჯვებს მომენტებს ელოდება. ამის გაკეთება უნდა. ხო, ეხლა გეტყვით, რატომ ჩამოვიდა მიხეილ სააკაშვილი და რატომ გიყვები ეს ყველაფერი, რა კავშირთან და ასე. გიყვები ეს ყველაფერი.
კარგად დააკვირდი, რასაც მე ვსაუბრობ, კარგად დააფიქსირეთ თვალით. მოკლედ, მე დღეს მიყავი პარლამენტში, როდესაც ეს ინფორმაცია შევიძინე, უფალმა რაც მომცა ეს ყველაფერი ცოდნა და გადავწყვიტე რომ პარლამენტში წასულიყავი, რადგან თვალი უნდა მენახათ, რაც დავინახავდი. თვალით რომ მენახას პარლამენტში როგორ გამოიყურება შენობა. და მე აბსოლუტურად არ ვიცოდი ეს პარლამენტის შენობის რაიმე სიმბოლური ნიშნებით. ხვდებით? და ზუსტად ამ ჩამაგონა ვიფიქრე პარლამენტის რამე ისეთი ნიშანის უნდა ყოფილიყო. ჩავედი თბილისში პარლამენტში და გადავიღე ფოტო, აი თქვენ გაჩვენებ. რა თქმა უნდა, ეს პარლამენტი არის იყო აშენებული საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირი, უბრალოდ ეს დროში უკვე დასრულდა, მაგრამ დარჩა ნივთებით, ხო? უამრავი ნივთები დარჩა ამ დროშის ნივთები. რა თქმა უნდა, დაგვრჩა ესე პარლამენტი ასეთი დაგვრჩა ნივთი, რომელსაც არის გადაკეთებული სიმბოლურები და ასე შემდეგ. აი ეს არის მეგობრებო, ზუსტად არის რას აკავშირებს ამ ყველაფერს. ზუსტად პარლამენტში ომისთვის არის დამზადებული, რომ მიხეილ სააკაშვილი გამარჯვებული ყოფილიყო და პრეზიდენტისა პარლამენტში თავარზე დამდგარიყო. მიხვდით? აი მეგობრებო, თქვენ თვითონ იცით, გაარკვიეთ, ხო, კიდევ რაღაცა არის. კიდევ არის, აქ თქვენ ხედავ. ორკო, იგივე როგორც ადრე გითხარი, კორონა, ორკო და კორონა გაშიფრვის ეს არის. მეორე მარცხენაზე ჩანს, მარცხენაზე არის ზეთისხილი. რაღაცა შინაარსიც მიხვდით, რომ ზეთისხილის ფერი მწვანე. ანუ ჯარის ფორმა არის, ჯარისკაცის ფორმა არის. ზუსტად გითხარით, რას მე ყველაფერი ამოვხსენით და გეუბნებით, რომ საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირი ამ დროშის ისტორიას ამახინჯებს ყველაფერს, ანუ რეალურად ეს ყველაფერს მოიპარა ეს იდეა და ამისთვის შექმნა კორონავირუსის ომი. ხო და ამ ყველაფერი არის ლოგიკით დაიწყო, იდეა არის შექმნილი, მასონები ასე დაამზადა და ვითომ ეს კორონავირუსიო, ესე და ასე შემდეგ. მეგობრებო, იმიტომ ადამიანებმა შეუძლია თავდაბლობა და დაინახოთ ყველაფერი, ამოიცნო და ასე შემდეგ. როგორც მე ვაკეთებ, თქვენ იგივეს ამოიცნობ, მიხვდები, გაშიფრავს ყველაფერი და ასე შემდეგ. არ ვიცი, თუ ადევნებთ ყველაფერს თვალს, ეს იქნება. ამიტომ მეგობრებო, ზუსტად ეს არის SSSP ისტორიას ამახინჯებს, იდეას მოიპარავს და ამით დაიწყო კორონავირუსი, ვითომ ვირუსები რეალურად არის. ამიტომ თქვენ თუ ჩაწვდები, მიხვდები, გაშიფრავ ყველაფერი და ასე შემდეგ. როგორც მე მოგაწოდეს ეს ინფორმაცია,
ეს აბსოლუტურად ყველათ უნდა იცოდეს. მადლობა ყურადღებისთვის.